სახელითა მამისათა დაზისათა დასულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღერთი დღესასწაულს ეს საკითხული სახარება მოვისმინე განღვეული აღადგინა იქ არისეულებმა რჯულის დამცველებმა დაიწეს ლაპარაკი როგორ შეიძლება შაბათ დღეს საერთოდ რამის კეთება განღვეული აღადგინა არადა ის იყო დიდი ხნით პატარაობიდან საწოლს მიჯაჭვი და წופილი თეონება სილვამის აი ამ საბანელში ვერ ყავს მე თანაშემწენი რომლებიც ესე მიმიყვანენ და ამ წლის ამორევის დროს ჩამაგდებენ აუში რომ მე განებო და ამ დროს ეუბნება ადეკი აალაგე ცხედარი შენი და ვიდოდე მშვიდობით და ამას მომყრთელი ეს განკითხვა სხვა ადგილას კიდევ და ეუბნებიან ვინ იყო ის ვინც ეს გააკეთა განღვეულმა ცნა რომ ეს არის იესო ქრისტე მისი სახელი სხვა ადგილსაც ამბობს სახარება როდესაც სახურავი ახადეს იმხელარს მენა ქონდა დავდომო ადამიანს რომ თავის თანხლებებს უთხრა რომ სახურავი აეხადა და იქიდან ჩაეშოთ უფალთან უფალმა განკურნა ისიც რა თქმა უნდა ის ამას აღასრულებს ჩვენს მიმართ ჩვენ და მიმართ სიყვარულისა გამო სამოციქულოში პეტრე მოციქულის და ესეთი ამბავი არის მოთხრობილი მიდის ქალაქში და შეხვდება ერთ ადამიანს რომელსაც სახელად ჰქვია ენია კაცი რომელიც ასევე დავდომილი არის და საოცარ ამას ეუბნება პეტრე დარქვა მას განღვეული დარქვა მას პეტრე ენია განკურნებს შენ უფალი იესო ქრისტე აზდე და გარდაყარე სარეცელნის შენი და მეწეულად აღსდა ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოციქულებიც კი თვით მოციქულებიც კი არ ამბობენ რომ ჩემით ვასრულებ ამას და ეუბნება პეტრე დავდომას იესო ქრისტე განკურნებს შენ და მე კი გეუბნები ადექი და აალაგე საწოლი შენი ეს ყველასთვის საცნაური მაგალითი უნდა იყოს თუ რამ მოგვეცა ყველაფერი მოგვეცა უფლის მიერ ჩვენით არაფერი არ შეგვეძლია მოციქულებმა რომელთაც მხოლოდ უბრალო მეთევზეები იყვნენ და განათლება არაფერი არ ჰქონიათ არც ფილოსოფია იცოდნენ მათ ყველაფერი ღვთით მიიღეს იყვნენ ადამიანები წმინდანები რომლებაც ასევე არაფერი არ ჰქონიათ არანაირი განათლება მაგრამ მას პირდაპირ ღვთისაგან მიიღეს ეს საფრთხო სიბრძნე და განათლება ესეთი ბევრი იყო მარიამ ეგვიპტელი სიმონ მესვეტე და ბევრი უდაბნოში გასულები 90 წელზე მეტი ცხოვრობდნენ და ყველაფერს ღვთისგან ისმენდნენ იმ საფრთხო სიბრძნის შესახებ რომელიც ასევე მოციქულებმა მიიღეს და ყველა იმ ადამიანმა რომელიც დაბალი იყო მორჩილი იყო უფლის ნებისა და ამსრულებელი იმ ცნებისა რომელსაც უფალი ქადაგებდა და როცა რომ ნახეს ენიას ესეთი განკურნება ყველას გაუკვირდა და მოიქცეს უფლის მიმართ ანუ გახდნენ მოწმენნი და მოციქულთა სიტყვისა მსმენელნი და ამსრულებელი და იქ ორი ქალაქი ერთმანეთთან ახლოს იყო და ერთი მართალი ალბათონი იყო ქვრივებთან ერთად იყო და აღასრულებდა ტაბითა ერთშენიერ დღეს გახდა ავად და გარდაიცვალა საოცარია აქ დამოკიდებულება ამ ადამიანებისა საფრთხო მადლის მატარებელ ადამიანთან მიმართებაში ჩვეულებრივი დაიყო დღეთა მათშინა დასნეულდა ტაბითა და მოგდა რა გაიგეს რომ პეტრე მოციქული ახლოს იყო ლუდი და იოპე ერთმანეთთან ახლოს იყო მაშინ მათ შეუთვალეს პეტრეს ვითარმედ ნუ გწონის ანუ ნუ დაგეზარება მოსვლად ვიდრე ჩვენამდე ჩვენ ქალაქამდე და აღსნა პეტრე და წარვიდა მათთან რომ მოესმინა შემოიკრიბნენ ეს ადამიანები
ძალიან გული დასმედა დავითას, მართალი დავითას გარდაცვალებამ და უხსნიან თუ რას აკეთებდა, რა ხელას საქმეს აკეთებდა და აჩვენებდნენ მის ხელს საქმეს. აი პეტრე მოციქული იქცევა იმ ოთახში, სადაც განსვენებული არის, იქიდან დაითხოვს ყველას. და პეტრე დარჩება მხოლოდ აი ამ ოთახში, იოსებს ღვთის წინაშე და შემდეგ მიუბრუნდება დავითას და ეუბნება. დავითა აღზრდება და მან მეწეულად აღიხილნა თვალნითვისნი, ანუ გარდაცვლილმა უცბად გაახილა თვალი. მაშინ პეტრემ ხელი გაუწოდა, წამოაყენა გახსნა კარები და შემოეყვანა ყველა. რატო არის ეს ჩვენთვის კიდევ ძალიან საყურადღებო? როგორც უფალი, თქვა დიდი სასწაულის მერე 5000 რო დააპურა, რავი მოითხოვა და ზღვაში გავიდა ერთ შემთხვევაში, მერე უდაბნოში გავიდა, მთისორზე ავიდა და იქ დაიწყო ლოცვა. ანუ სასწაულს აღასრულებს და მერე კაცთა დიდებასა და პატივს რომ გაექცეს, მიდის და აი უფლის წინაშე იწყებს ლოცვას დაფარულში. ასევე დაფარულში ლოცულობს, როდესაც ის სასწაულისთვის ემზადება. ოღონდ მისი ლოცვა გულში თუ აღესრულება, ამას გულთან ხილავი უფალი სამება ხედავს. და აი, როდესაც აღადგინა დავითა, ოთახიდან დაითხოვა ყველა. გახსნა კარები და შემოიყვანა. არავის არ დაუნახია, როგორ ლოცულობს და როგორ ევედრება უფალს. რადგან სათნო, ღვთისათნო საქმე დაფარულში აღესრულება. შემოიყვანა და შედეგი ნაყოფი ანახა. ამ ღვთის წინაშე თავდაბლობ დაფარულში აღსრულებული კეთილის ნაყოფი. რადგანაც ვინც ამას საქვეყნოდ იქს, ის კაცობრივ პატივს ელის და ითხოვს. ხოლო მოციქულები სხვანაირად გვასწავლიან. ჩვენც მსგავსად წმინდანებისა, მოციქულებისა, აგელოზებისა ვითხოვთ უფლისაგან შეძენას. არა პატივის მისაღებად, არამედ იმ განსაცდელის ასარიდებლად, ადამიანთა შესაძენად, თითოეული ჩვენთაგან, რომელიც ჩვენს გარშემო არიან. და ვიცით რა, როგორც მოციქული ამბობს, თქვენ მორწმუნეთა, იმ მორწმუნოთა განსაცდელები იტვირთეთ, ხრებზეთ და ესრეთ აღასრულეთ რჩული იგი ქრისტესი. ჩვენი ვალი არის ღვთისადმი, თავდაბლობით, ერთგულებით ცნებების მიმართ და არანაირი თავმოწონებით მსახურება უფლისა, რომლის სანაცვლოდ ღმერთი გვაძლევს მადლს. მადლი რა შეიძლება იყოს? განსაცდელთა თმენის უნარი და ყველანაირი განსაცდელის სიხარულით მიღებისა და სხვანაირად ღმერთი არ გვაძლევს გამარჯვებას. მამები ყვებიან ერთ უდაბნოში, მონაზვნები ცხოვრობდნენ და წინამძღვარმა ერთ მორჩილს უთხრა, რომ მიდი და ეს საქმე გავაკეთებ. და მან ძალიან უკმეხა თუ შვერად წინამძღვარს შეეპასუხა და ცუდი სახელიც კი უწოდა. ძაღლი და ყველანი ვინც იძგნენ მათ გარშემო ძალიან შეწუხდნენ. და წინამძღვარმა გაუღიმა და უთხრა, მოდი ახლა შენ ჩაიდალიე და შაქარი მისა და რა კარგია რომ ეს სიტყვა დამიძახე. და მივიდა და ეამბოლა. და ამ ადამიანს მორჩილს შერწყვა გაწიწდა, დაეცა მოწოდა შენობას თხოვა. იმის შემდეგ ის ზარმაცი მორჩილი მონასტერში შეიცვალა მთლიანად. მე ვთქვათ, რომ მოვწეს გულისმის ყოფა და სიბრძნე, გონიერება, რომ ყველაფერს, რასაც ის დაუშვებს თავისი წმინდა და კეთილი ნებით, გჯერა და გწამს. და როგორც ის ამბობს, ეუფალო ჯერა, რასაც ითხოვ, რასაც მეუნები და რასაც ვითხოვ, შეეწიე ჩემს ურწმუნოებას, რომ აი ამ ჩვენი სუსტი სარწმუნოების გასამტკიცებლად ყველაფერი სიკეთე, რასახითაც არ უნდა მომდეს. მე ვთხოვთ, რომ მივიღოთ როგორც ნება ღვთისა. ვინც ესეთად იფიქრებს, თავსაც დაიცავს და სხვასაც გადაარჩენს. მერთმაინებელს
ჩვენი ყველას ერთად სასופელოში ყოფნა, რადგან ჯერ კიდევ აღდგომის დღეების სიხარულს განვიცდით და ჯერ კიდევ ვესალმებით ერთმანეთს. ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა.